ამნისტიის კანონპროექტებზე მუშაობა იწყება, ოპოზიცია საკუთარ ვერსიას იცავს და იმედოვნებს, რომ ნიკა მელია უნდა გათავისუფლდეს, მაგრამ მელიას არც ამნისტია უნდა და გირაოს შესახებ პოზიციაც ისევ შეცვალა. ვიდრე ამ ფლანგზე ერთმანეთს გაუგებენ და ვითარებაში გაერკვევიან, ქართული ოცნება შარლ მიშელის დოკუმენტის სრულყოფილად აღსრულების აუცილებლობაზე საუბრობს. შეთანხმების ერთ-ერთი პუნქტი სწორედ 19-21 ივნისის მოვლენებისას ბრალდებულთა ამნისტია. რაწერია მართველი გუნდის მიერ მომზადებულ დოკუმენტში. ქართულმა ოცნებამ ამნისტიის შესახებ კანონპროექტის საკუთარი ვერსია გაასაჯაროვა, სადაც წერია ის, რასაც მხარეებმა საქართველოს წინსვლის სახელით მოაწერეს ხელი. სისხლის სამართლებრივი პასუხის მგებლობისა და სასჯელისაგან თავისუფლდება ყველა პირი, რომელმაც 2019 წლის 19-21 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით დანაშაული ჩაიდინეს და უარს არაცხადებენ მის მიმართ ამნისტიის გავრცელებაზე. მეგინ არსავიძია პირდაპირ ეთერში. მართველი გუნდი მიშელის დოკუმენტის პუნქტებზე მუშაობას აგრძელებს, როგორც მათ მიერ გამოქვეყნებულ პროექტშია ნათქვამი ამნისტიის შესახებ კანონის მიღება ხელს შეუწყობს ქვეყანაში ზეთი გამოწვევების დაძლევას, როგორც არის მაგალითად პოლიტიკაში პოლარიზაცია და ასევე 20 ივნისის მოვლენების გადაჭარბებულად პოლიტიზება. რაც შეეხება უშუალოდ კანონპროექტს, მისი კანონად ქცევის შემდეგ ის გავრცელდება იმ დანაშაულებზე, რომელიც მოხდა 19-21 ივნისის პერიოდში და ის შეეხება როგორც აქციის მონაწილეებს, ისე სამართალდამცველებს. სისხლის სამართლებრივი პასუხის მგებლობისა და სასჯელისგან გათავისუფლდეს ყველა პირი, რომელმაც 2019 წლის 19-21 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით ჩაიდინა დანაშაული და ამ კანონით დადგენილი წესით უარს არაცხადებს მის მიმართ ამნისტიის გავრცელებაზე. მართალ გუნჩი ნაკის ვალდებულებასა და პასუხისმგებლობაზე ამახვილებენ ყურადღებას და ამბობენ, რომ დოკუმენტი ისე არის შედგენილი, როგორც ეს შარლ მიშელის პუნქტებით იყო გაწერილი. რაც შეეხება ნიკა მელიას, ამაზეც ისაუბრეს დღეს ქართული ოცნების წევრებმა და ისინი აღნიშნეს, რომ კანონპროექტით ვერავის დაავალდებულებენ, რომ დათანხმდეს ამნისტიას და იმ შემთხვევაში, თუ პირზე არ გავრცელდება ამნისტია, მას შეიძლება, რომ სამართლიანი სასამართლოს უფლებით ისარგებლოს. ჩვენი ვალდებულება, რომელიც დაკავშირებული არის ამნისტიის კანონის მიღებასთან, იქნება სრულყოფილად შესრულებული იმ დოკუმენტის მიხედვით, რომელსაც ჩვენ ხელი მოვაწერეთ. ჩვენ ვერავის ვერ დავაძალებთ და ვაიძულებთ, რომ მასზე გავრცელდეს ამნისტიის კანონი, თუ კი მას ამისი სურვილი არ აქვს. მაგრამ სამართლებრივად მექანიზმი, რომ შეიქმნას იმისთვის, რომ ეს ადამიანი გათავისუფლდეს პასუხისმგებლობისგან, რა თქმა უნდა, ჩვენს მიერ იქნება სრულფასოვნად შესრულებული და ამის შემდეგ უკვე მისი თანხმობა იქნება საჭირო, რომ მასზე გავრცელდეს. მან უარი რომ განაცხადოს და რაღაც პერიოდის შემდეგ თქვას, რომ აი ეხლა ვარ თანახმა, რომ ეს გავრცელდეს, რა თქმა უნდა, მას ასე ვთქვათ, ამ კანონს ექნება ძალა, რომ გავრცელდეს მასზე. ეს ნიშნავს იმას, რასაც ადგენს პირდაპირ ის შეთანხმება, რომ 19-21 ესე წერია ზუსტად იმ შეთანხმებაში, განვითარებულ მოვლენათან დაკავშირებული ყველა სამართალდამცველი უნდა დაექვემდებაროს ამნისტირებას. ერთადერთი გამონაკლისი, რომელიც საკონვენციო ვალდებულებიდან გამომდინარე, ჩვენმა წარდგენილმა კანონპროექტმა დააწესა. სხვა შეზღუდვებისგან თავი შევიკავეთ, რა კი ამას არ ითვალისწინებს შეთანხმება და უფრო მეტიც, შეთანხმება ითვალისწინებს უპირობოდ და შეზღუდვების გარეშე ყველა სამართალდამცველის ამნისტირებას. კანონის მიღების შემდეგ ამნისტია არ გავრცელდება 117 მუხლზე, რაც გულისხმობს არაადამიანურ მოპყრობას და ჯანმრთელობის განზრახტაზიანებას, ასევე ეს არ გავრცელდება წამების მუხლებზეც.